საღამოვშვიდობისა ვშვიდობისა, ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი და სტუმრის სტატუსით ხართ შემოსული, გამოიწერეთ, რომ არ გამოგრჩეთ აი ესეთი საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ტაროს გაშლა და ჩვენ გავშლით ოშო ძენ ტაროს ასეთ თემაზე. 1-3 სანთელი ავანთო. ესე იგი, ასეთ თემაზე ეს გაშლა პასუხის მიღებაში მაშინ გვეხმარება, როდესაც გაშლაში სხვა ადამიანიც ჩნდება, აი მაგათაც შეყვარებული, მეგობარი, ახლობელი და ასე შემდეგ. იგი თითოეული ინდივიდის ცხოვრებისეული პროცესის ამჟამინდელ მდგომარეობასა და საერთო ენერგიებისა და ურთიერთობების მდგომარეობას გვიჩვენებს. აი მაგალითად, პირველი, მეორე და მესამე. ეხლა ვიგიჩვენებთ, მე თქვენ როგორც იქნება ეს ყველაფერი. სქემის მიხედვით გავშლით ტაროს. ოშო ძენ ტარო გაიშლება. პირველი, მეორე, მესამე. პირველი, მეორე და მესამე ეს ხართ თქვენ, აქ და ახლა. მეოთხე, მეხუთე და მეექვსე თქვენი პარტნიორი, აქ და ახლა. მეშვიდე, მერვე და მეცხრე. მეშვიდე, მერვე და მეცხრე. მეშვიდე, მერვე, მეცხრე ურთიერთობის გარეგნული გამოვლინება. როგორ ჩანს, აი სხვისი თვალით დანახული, ხო? ურთიერთობის გარეგნული გამოვლინება, როგორ ჩანს. ეხლა 10, 11 და 12. 10, 11. ეს არის შინაგანი სულიერი დანიშნულება. პირველი, მეორე და მესამე და მეოთხე, მეხუთე და მეექვსე, ეს არის სხეული, გული და გონება. სხეული, გული და გონება. პირველი, მეორე და მესამე. პირველი და მეოთხე. პირველი და მეოთხე, ვნახოთ. სხეული. როგორ ჰარმონიაში ხართ ფიზიკურად? ძალიან. მეორე და მეხუთე. მეორე და მეხუთე, ეს არის გული. გული. ეს არის, რა ეთქვენ, აი თქვენს გრძნობებს ხართ მინდობილი. თქვენ არ ფიქრობთ მომავალზე, თქვენ ხართ დღევანდელი დღით ტკბებით. მესამე და მეექვსე. ეს არის გონება. გონება. ხომ გეუნებით, თქვენ წინ არ იყურებით და თქვენ ვერც არც უფიქრდებით, რომ რა შეიძლება მოყვეს ამ ურთიერთობას, რა პერსპექტივა ექნება. თქვენ თლიანად ჩაფლული ხართ აი ამ გრძნობაში, აი ამ ლტოლვაში. თქვენ შესანიშნავად გრძნობთ თავს ერთად. შემდეგ მეშვიდე და მეათე.
მეშვიდე და მეათე. მეშვიდე და მეათე. ისეთ რა არის, აი თქვენ ეს ურთიერთობა გონიათ რომ სულ იქნება ასე. ალბათ თქვენ ხვდებით რომ ყველაფერს აქვს დასასრული ხომ ესია. თქვენი ურთიერთობა მიაქცევს რაღაცა პიკს, მიაქცევს რაღაცა პიკს, აი როცა იმის იქით უკვე აღარ არის უკვე ხო არაფერი. და როცა უკვე იწყება ვარდნა, ასე ვთქვათ. და შეიძლება ითქვას ეს თქვენი გრძნობები დაიწყებს შემდეგ გამოფიტვას, ენერგიის კარგვას. მერვე და მეცხრე. უბრალოდ მერვე და მეთერთმეტე. მერვე მეთერთმეტე. მერვე და მეთერთმეტე. თქვენი ურთიერთობა მე არ ვიცი, შიზოფრენიამდე მიდის უკვე. ეს არის უპერსპექტივო. უბრალოდ იცით რისი თქმა მინდა, რომ თქვენ არც ერთი არ უფიქრდებით, თუ რა შედეგს გამოიღებს ეს ურთიერთობა. ისიც რომ არ ვთქვათ, რომ საერთოდ დაოჯახებაზე არც ფიქრობთ თქვენ. უბრალოდ მოგწონთ თქვენ ერთმანეთთან ყოფნა და რო ვიტყვი, აი აქამდე მოხვედით, რომ არავინ არ გიშლიდათ ხელს, ხო? და რო ვიტყვი, აი ჩაფლული იყავით მაგ თქვენს სიყვარულის მორევში, მაგრამ უკვე მიაღწევთ რაღაც იმ დონეზე, როცა ეს ყველაფერი რაღაც რღვევას დაიწყებს სამწუხაროდ. შემდეგ მეცხრე და მეთორმეტე. მეცხრე მეთორმეტე. აბა ნახოთ ერთი, რას გთავაზობთ სამყარო, აი ამ ურთიერთობის სანაცვლოდ. რას გთავაზობთ? თქვენ არც ერთი არ ფიქრობთ თქვენს მომავალზე, როგორც ვთქვი, აი რო იტყვენ ბეთსახართ მინდობილი. ბეთს და სამწუხაროდ იცით რა არის, საბოლოოდ ჩანს ცოტა ისეთი სიტუაცია. ცოტა ისეთი სიტუაცია, სავარაუდოდ უფრო თქვენი პარტნიორის მხრიდან. თქვენი გრძნობა გრძელდება, მაგრამ თქვენი პარტნიორის მხრიდან უკვე რაღაც გრძნობები იცვლება. იცვლება, თითქოს ის იღლება, თითქოს მის თვალში ცვდება ეს გრძნობა. გესმით? ხო, აი ესეთი სიტუაცია არის მოსალოდნელი, რომ იცოდეთ, ჩემო კარგო. ტაროც ხომ მაგისთვის არის, რომ ინფორმაციას გვაწვდის, რომ ვიყოთ გაფრთხილებული და როცა გაფრთხილებული ადამიანი უკვე ის შეიარაღებულია. და ეს არის ისეთი ურთიერთობა, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ ღირს ადამიანმა გაიაროს. ეს არის დიდი სიყვარული. დიდი სიყვარული, ძალიან კარგი ურთიერთობა. აი რო იტყვენ, აი ეს პერიოდი რაც იქნებით ერთად, ხო? აი ეს თქვენს ცხოვრებაში ჩაიბეჭდება როგორც დიდი სიყვარული, ლამაზი პერიოდი. ხომ გესმით, ლამაზი პერიოდი და თუნდაც ოდესღაც დამთავრდეს, ხო? მაინც გულდასაწყვეტი არაფერზე არ გექნებათ, იმიტომ რომ მოსაგონრად გექნებათ აი ასეთი მშვენიერი ურთიერთობა, რაც ბევრ ქალსა და ბევრ მამაკაცს ენატრება. ხომ გესმით ჩემი, რასაც ვამბობ. ხო, აი ესეთი იყო აი ეს პირველი ვარიანტი. გავშლი ორ ვარიანტად ოშო ცენტაროს, რომელი ვარიანტიც რეზონირდება თქვენთან მიმართებაში, ის იქნება თქვენი. მე ძალიან მიყვარს ოშო ცენტარო, ეს არის ღრმად ფსიქოლოგიური, ძალიან ღრმად სააზროვნო და ძალიან შინაარსიანი არკანები. ესე მთელი ცხოვრება. მეორე ვარიანტი. ოშო ცენტარო იშლება სქემის მიხედვით და ამ სქემას ქვია სარკე. ზოგი ჩვენ ვიგებთ ამ დღევანდელი აი ამ
არო საჯარო გაშლით თქვენი და თქვენი პარტნიორის ურთიერთობას, ეხლანდელ ურთიერთობას და როგორ გაგრძელდება და სამყარო როგორ გასაჩუქრებთ ბოლოს. როგორ დაგასაჩუქრებთ აი ამ ურთიერთობისთვის. ვნახოთ აბა რას გიმზადებთ სამყარო აი ამ ურთიერთობის საპასუხოდ. საინტერესოა ხო? ესე იგი, პირველი, მეორე და მესამე. პირველი, მეორე და მესამე, ეს თქვენ ხართ აქ და ახლა. მეოთხე, მეხუთე და მეექვსე. მეოთხე, მეხუთე და მეექვსე. თქვენი პარტნიორი აქ და ახლა. მეშვიდე, მერვე და მეცხრე. მეშვიდე, მერვე და მეცხრე. მეშვიდე, მერვე და მეცხრე ურთიერთობის გარეგნული გამოვლინება. მეათე, მეთერთმეტე და მეათე, მეთერთმეტე და მეთორმეტე. მეათე, მეთერთმეტე და მეთორმეტე. აი ერთი წამით. ხო, შემიშალა მეშვიდე, მერვე, მეცხრე, ხო, მეათე, მეთერთმეტე და მეთორმეტე. ხო, ყველაფერი სწორია. ეხლა პირველი, მეორე და ისა აბა პირველი და მეოთხე. სხეული. პირველი და მეოთხე სხეული. სხეულის დონეზე აბა ნახოთ რა ხდება თქვენ შორის. სხეულის დონეზე არის რაღაცა შეუსაბამობა, დისჰარმონია რომელიღაცის მხრიდან. თითქოს რომელიღაცა თქვენ თაგანი აკონტროლებს აი ამ სიტუაციას, როი თქვენ უკაცრავად, მაგრამ ქალი და მამაკაცი ურთიერთობის დროს არ უნდა ფიქრობდნენ ამაზე, ხო? რაღაც თითქოს აკონტროლებს რაღაც აი ურთიერთობას, სიტუაციას და რაღაცა ესეთი ისა. შემდეგ მეოთხე, მეხუთე და მეექვსე. მეოთხე, მეხუთე და მეექვსე. ეს არის პარტნიორი აქ და ახლა. არა, ერთი წამით. მეორე და მეხუთე უფრო სწორად. მეორე და მეხუთე. აბა ნახოთ. მეორე და მეხუთე, ეს არის გული. მეორე და მეხუთე. გული. გული. ხო. რამდენადაც პირველი ურთიერთობა იყო ძალიან ლამაზი, ეს მეორე ურთიერთობა ჩანს რაღაცა ცალმხრივი. ცალმხრივი სიყვარული. აქეთკენ უფრო ძალიან სუფთა გრძნობები და როი თქვენ წრფელი გრძნობები და მთელი გული და სულით და ხორცით არის სურვილი, მაგრამ აქ ეს აი ეს პიროვნება, ეს პარტნიორი აი აქეთკენ რაღაცა კონტროლის ქვეშ ყავს თითქოს აი ეს ურთიერთობა და ამავე დროს თითქოს მასში უკვე მთავრდება ეს გრძნობა. მესამე და მეექვსე. მესამე და მეექვსე. აბა ვნახოთ. მესამე და მეექვსე, ეს არის გონება. მესამე და მეექვსე. მესამე და მეექვსე. მესამე და მეექვსე. თქვენ ხართ თლიანად როი თქვენ აი როგორ გითხრათ, დაბმავებული ხართ აი ამ გრძნობებით. თქვენ ვერ ამჩნევთ თქვენს პარტნიორში აი ამ რაღაცა მზაკვრული კი არა და ისეთ გრძნობებს, რასაც თქვენ, რაც თქვენთვის არის მიუღებელი ამ ურთიერთობაში. გესმით, თქვენ ვერ ამჩნევთ. ეს ადამიანი სულ სხვა ინტერესებით არის თქვენთან, თქვენთან მიმართებაში. რაც თქვენთვის როი თქვენ რომ გაიგოთ, ხო, ეს ძალიან საწყენია თქვენთვის. მეშვიდე და მეათე, ნახოთ აბა მეშვიდე და მეათე. მეშვიდე და მეათე. მეშვიდე და მეათე. ეს არის შერწყმა.
მეშვიდე და მეათე, ეს არის შერწყმა. ეს ურთიერთობა არის დროებითი, ჩემო კარგო მეგობარო, ეს არის დროებითი ურთიერთობა. Да, ამ ურთიერთობიდან თქვენ იმედი არ უნდა გქონდეთ, რომ ვთქვათ, თქვენმა პარტნიორმა იფიქროს თქვენთან დაოჯახებაზე. Ара, чему карго, ეს არის უფრო ცალმხრივი გრძნობა. Შემდეგ უფრო ინტიმურად არის როგორ გითხრათ, აი, უფრო ინტიმური ინტერესი აქვს თქვენთან, გასმით, აი, სექსუალური ინტერესი. მეშვიდე და მეათე. Შემდეგ მერვე და მეთერთმეტე. ეს მერვე და მეთერთმეტე. მერვე და მეთერთმეტე. ეს არის ერთად ყოფნის ალქიმია, ტრანსფორმაცია, თქვენი ურთიერთობა რეგრესიას განიცდის, პროგრესის ნაცვლად. Შემდეგ მე-9 და მე-12. აი უკვე მივედით კურთხევამდე, სამყარო რას გამოიმეტებს თქვენთვის, აი ამ ურთიერთობისთვის. აბა ვნახოთ, როგორ გასაჩუქრებთ სამყარო ამ ურთიერთობისთვის. ილუზიაში ყოფნა, ყველაფერი ტყუილი, ეს ურთიერთობა არის ტყუილი და მხოლოდ რაღაცა ცხოვრებისეული რაღაცა მოგზაურობა, სათავგადასავლო მოგზაურობა. მეტი სხვა ეს ურთიერთობა არ არის. არც ერთისთვის, არც თქვენთვის და არც თქვენი პარტნიორისთვის. ხომ გესმით? როიტყვიან, აი უპერსპექტივო ურთიერთობა, მხოლოდ დროის კარგვა. აქ არც დიდი გრძნობა ჩანს, არც დიდი სიყვარული. აი, არ ვიცი, ეს რა ურთიერთობა, არ ვიცი. რასაც მაგათად ვერ ვიტყოდი პირველ ვარიანტზე. ხო, ნუ ვიცედაც რეზონირდება ახლა ეს ვარიანტი, იმის იქნება ეს ინფორმაცია და მას ეწოდინება უკვე, ნუ როგორ დამთავრდება ეს ურთიერთობა. ეს იყო მეორე ვარიანტი. მოდით დავამატოთ მესამე ვარიანტი. ძალიან საინტერესოა რაღაც მომეწონა. საინტერესოდ იკითხება ეს ბოშოძენ ტარო, თითქოს მთელი ცხოვრება რაღაცნაირად. მესამე ვარიანტი. კარგად ავურიოთ. და ჩვენ ვშლით ტაროს კარტს, ოშოძენ ტაროს სქემის მიხედვით. ამ სქემას ქვია სარკე. სარკე, იმიტომ რომ შედარება აქ თქვენსა და მას შორის, გონებრივი გრძნობების შედარება, ინტიმურად ინტერესის შედარება, სექსუალური ტოლვის შედარება თქვენ შორის, ხო გესმით? სიყვარულის შედარება და ასე შემდეგ. ვნახოთ ახლა მესამე ვარიანტი. ვნახოთ პირველი, მეორე და მესამე. ხართ თქვენ ახლა და აქ. პირველი, მეორე და მესამე. თქვენ ახლა და აქ. მეოთხე, მეხუთე და მეექვსე. თქვენი პარტნიორი აქ და ახლა. თქვენი პარტნიორი აქ და ახლა. თქვენი პარტნიორი აქ და ახლა. შემდეგ ერთი წამით. ხო, მე-7, მე-8 და მე-9. მე-7, მე-8 და მე-9. მე-7. მე-8 და მე-9. მე-9. და მე-7, მე-8, მე-9, ეს არის ურთიერთობის გარეგნული გამოვლინება. და მე-10, მე-11 და მე-12, შინაგანი სულიერი დანიშნულება. მე-10, მე-11 და მე-12, შინაგანი სულიერი გამოვლინება. სულიერი დანიშნულება. ესე იგი, ხო, დავიწყოთ პირველი და მეოთხე შედარება, დავიწყოთ სხეულების.
სხეულის დონეზე სურვილები. Акац ჩანს რაღაცა დროებითი ურთიერთობა. Акედან რომელიღაცა პარტნიორი გადაჭარბებული გრძნობებისგან არის გადაღლილი და გამოფიტული. მეორე და მეხუთე. ეს არის გული. აბა გულით ურთიერთობა როგორია? ვენი. გულით ურთიერთობა. გულით ურთიერთობა. აი ეს მხარე, მე არ ვიცი, ქალბატონია თუ მამაკაცი, როიტყვენ, აი იხარჯება. სულიერად, ენერგიულად ძალიან იღლება ამ ურთიერთობაში. შეიძლება ითქვას, აი დიდ ენერგიას დებს. სულიერად, ემოციურად. ხომ გესმით, ემოციურად დებს დიდ ენერგიას. და დიდ ენერგიასაც კარგავს, რა თქმა უნდა, შესაბამისად. ან პარტნიორისკენ მიდის ეს ენერგია. და თქვენი პარტნიორი მშვენივრად გრძნობს თავს ამ დროს. შენივრად გრძნობს, ესე იგი, სავარაუდოდ თქვენი ენერგია მოდის თქვენი პარტნიორისკენ. ის მშვენივრად გრძნობს თავს, ძალიან ლაღად გრძნობს თავს. აი, მინდა გაჩვენოთ თქვენი გამოფიტვა, აი აქ, აქ და თქვენი პარტნიორი ამ დროს მშვენივრად დაკონტროლშობს ამ ურთიერთობაში და ძალიან კარგად და ლაღად გრძნობს თავს. ძალიან ხშირია ეს, რომ ერთ-ერთი პარტნიორი არის ენერგო ვამპირი, ძალიან ხშირია. ამ შემთხვევაში სწორედ აი ამისი მაგალითია ეს, რომ აი ეს პარტნიორი გამოდის ენერგო ვამპირი ამ ურთიერთობაში. მესამე, ესე იგი, ერთი წამით დავიკარგე. მესამე და მეექვსე, აი ეს გონებრივად, აბა როგორ ეწყობით ერთმანეთს? გონებრივად. რამდენად მეგობრულია თქვენი პარტნიორი თქვენი. თქვენ ძალიან კარგი, ძალიან ერთგული მეგობარი ხართ მისი, მაგრამ თქვენი პარტნიორი არა. აი ესეთია. ესეთი განწყობით არის თქვენს მიმართ. აი თქვენ როგორ აღიქვამდით აი ამ არგანს? ხომ ხედავთ, ნახეთ, აი თითქოს ორსახოვანი ადამიანია, ხო? ქალიც და მამაკაციც. ეხლა აი ამ გაშლას თუ მამაკაცი უყურებს, მაშინ მისთვის ქალბატონია ორსახოვანი. ხოლო თუ ქალბატონი უყურებს, მაშინ მამაკაცია ორსახოვანი. ხო გესმით? მოკლედ თქვენი პარტნიორი არის ორსახოვანი, ორ გული, არ არის ერთ გული. და წეღან ვამბობდი კიდევაც, აი ამ ურთიერთობაში ეს პარტნიორი არის ენერგო ვამპირი. თქვენთან მიმართებაში თქვენგან ღებულობს ძალიან დიდ ენერგიას. თქვენ სულს და გულს აძლევთ მას. სულს და გულს შესანიშნავი მეგობარი ხართ თქვენ, როგორც მეგობარი ფიზიკურად და სულიერადაც მისთვის. შემდეგ, ესე იგი, გონება. მე7 და მე10. აბა ვნახოთ მე7 და მე10. მე7 და მე10 ეს არის შერწყმა. ინტიმურობა. აბა ვნახოთ მე7 და მე10. მე7 და მე10. შერწყმა, ინტიმურობა. ინტიმურობა, ინტიმურ დონეზე, ну, სასწაულად ხართ ერთმანეთთან, სასწაულად. მე8 და მე11. იცით, არა, კიდევ მინდა მე7-ს დავუბრუნდი ინტიმურობას, რომ აქ ამ ურთიერთობაში რომელიღაცა აყენებს ფიზიკურ ურთიერთობას უფრო წინა პლანზე და რომ მეორე პარტნიორი კი უფრო სულიერებას. ხომ გესმით? ერთ-ერთი პარტნიორი ამ ენერგიას ინტიმურობისთვის, აი ამ სექსუალურ ენერგიას იღებს სამყაროდან და მეორე მიწიდან. გესმით? მეორე იღებს მიწიდან, ხოლო პირველი იღებს სამყაროდან. აი ამ ენერგიას. სავარაუდოდ აი უფრო ეს. აი ეს პიროვნება იღებს სამყაროდან ამ ენერგიას. ხოლო ეს მიწიდან. შემდეგ მე9 და მე12. მე9 და მე12. აი უკვე მივედით აქამდე. კურთხევა, ბენეფიტები და საჩუქრები. აბა ვნახოთ. ა თუ ჯერ არ მივსულ ვართ. ერთი წამით
ჯერ არა. მერვე და მეთერთმეტე დაგვრჩა. აი, მერვე და მეთერთმეტე ერთად ყოფნის ალქიმია, ტრანსფორმაცია. ნახოთ აბა, ერთად ყოფნის ალქიმია, ტრანსფორმაცია. ტრანსფორმაცია. კიდევ გეუბნებით, აი თქვენ იხარჯებით ყველანაირად. თქვენ გასცემთ, რასაც რაც შეგიძლიათ, გულუხვათ. მაგრამ ამ ადამიანი, ეს ადამიანი არის შეუცნობელი. მისის არის ძალიან რაღაცა, ძალიან პატარა არის საჭირო რაღაცა, რომ თქვენ ეს დაინახოთ, გესმით? და ამას დაინახავთ თქვენ მალე. მის სრულ სახეს. ახლა ვნახოთ მეცხრე და მეთორმეტე. მეცხრე და მეთორმეტე, ეს არის ალქიმია. არა, უბრალოდ კურთხევა, კურთხევა სამყაროდან, როგორ საჩუქრებს გიმზადებთ ამ ურთიერთობისთვის. სავარაუდოდ თქვენი ერთად ყოფნა აი ამ არკანების მიხედვით არ გამოდის, იმიტომ რომ ეს პიროვნება ჩანს მარტო, მარტო თავის თავთან და თქვენ კი როიტყვენ აღწევთ თავს აი ამ ურთიერთობას. იმიტომ აღნიშნე მე ეს სიტყვა, იმიტომ ვამბობ ამ სიტყვას, აღწევთ თავს, იმიტომ რომ თქვენ არ ხართ, უბრალოდ ეს პიროვნება არ არის თქვენი ღირსი. ეს არის ბევრად უფრო დაბალ დონეზე სულიერად და მენტალურად, ვიდრე თქვენ. გესმით? მენტალურად და სულიერად უფრო ნაკლებ ბევრად დაბალ დონეზეა. მე მინდა შეგახედოთ ორივე ვარიანტი თქვენზე და მასზე, თქვენ მხარეს როგორი კარტები ამოვიდა. აი სარგისებურად ნახეთ. აი როგორი კარტები ამოვიდა. აი თქვენკენ. შეიძლება ითქვას, აი ამ ურთიერთობით თქვენ ხართ დაზარალებული უფრო, ენერგეტიკულად გამოფიტული, გასცემთ რაც შეგიძლიათ მეტ ენერგიას ყველანაირად სულიერ დონეზე, ფიზიკურ დონეზე და ეს პიროვნება კი იღებს. შენივრად გრძნობს თავს, ძალიან ლაღად, მისთვის ეს ურთიერთობა არაფერი არ არის, ერთი თავგადასავალია ცხოვრებაში. გესმით? ერთი თავგადასავალი. შენივრად გრძნობს თავს, როიტყვენ ცხოვრების დინებას მიყვება, შენივრად კარგად კმაყოფილი. არის ორსახოვანი პიროვნება და საბოლოოდ რჩება ამ ურთიერთობისგან მოშორებით შორს. აი ესეთი იყო მესამე ვარიანტი, ესეც ძალიან საინტერესო იყო. მე კმაყოფილი ვარ დღევანდელი საჯარო, ტაროს საჯარო გაშლით, იმიტომ რომ რაღაცნაირად იცით მომყვებოდა ინფორმაცია, მოდიოდა, გესმით? აი ამ სამივე ვარიანტის რაღაცა ძალიან კარგად წამოვიდა ინფორმაცია და დაალაგდა ყველაფერი. ერთმანეთში აი ჰარმონიულად შეერწყა ყველაფერი, ეს მოვლენები ერთმანეთს. ხო, ნუ რომელი ვარიანტიც რეზონირდება თქვენთან მიმართებაში, აი ის იქნება თქვენი უკვე ინფორმაცია გეცოდინებათ და ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ ხართ უკვე გაფრთხილებული. მადლიერების გამოხატვა უკვე თქვენ იცით, როგორც მოახდინოთ. ვიდეოს ქვემოთ არის ღილაკი, დააწკაპეთ ამ ღილაკზე და მონიშნეთ, რა თქმა უნდა, ცერი მაღლ, აი ესეთ მოწონება მონიშნეთ. ეს იქნება ერთგვარი მადლიერების გამოხატულება თქვენი მხრიდან, რაც ტაროსთვის აუცილებელია. აგრეთვე გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ და ხართ სტუმრის სტატუსით შემოსული, ასე ვთქვათ, რომ არ გამოგჭირთ, აი ესეთი ტაროს გაშლები, საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის მფარველობა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრაში.